ვაკეთებ იმას, რაც არ გამიკეთებია 2008 წლის შემდეგ. ანუ მე ახლა ვწერ სტენდაპს. შემდეგ გადავიღებ კადრებს, შემდეგ ჩავწერ ტექსტს, შემდეგ გავაკეთებ სიუჟეტს, რაც ნიშნავს იმას, რომ მე კორესპონდენტი ვარ. ეს ბუნებრივად ძალიან მიხარია, იმიტომ რომ ძალიან მენატრებოდა ამ ყველაფრის გაკეთება და კიდევ უფრო მეტად მიხარია, რომ ეს ყველაფერი ხდება ქალაქ ლონდონში. Take my Lexus to the mall, get a little black dress just because. Me and my boo just broke it off. I'ma be fly although he's gone. I don't really care about who he's with. I'ma get mine and he'll get his. Even though I was in love with him, I really hope the best for them. I've been sentimental and my crying's detrimental. Tell me what I'm getting into. I can't lose my mind. ფლიოში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ჟურნალი, რომელიც ბრიტანეთში დაიბადა. მისი პოპულარობა ამ ქვეყანაში ვერცერთმა სხვა მსგავსი ტიპის ყვითელმა ფურცლებმა ვერ მოხსნეს. ამბობენ, რომ ამის მიზეზი არის ის, რომ ოკეიში ყოველთვის ყველაზე მეტი ექსკლუზივია. სწორედ მისი პოპულარობიდან გამომდინარე, ბრიტანეთის გარდა სხვა 24 ქვეყანა დაინტერესდა, რომ ოკეი მათ ქვეყანაში გამოცემულიყო და გამოსულიყო. მათ რიცხვს სულ ახლახა შეემატა საქართველო. რამდენიმე დღეში ქართულ მკითხველს საშუალება ექნება წაიკითხოს ის, რასაც მსოფლიოში ყველაზე ხშირად კითხულობენ. ესაც სახალი პროექტის შექმნაზე ფიქრობ, ყოველთვის ფიქრობ იმაზე, თუ რამდენად შეძლებს ეს პროექტი შეცვალოს ადამიანების ცხოვრება. თუნდაც ვსირედით, მაგრამ უკეთესობისკენ და პოზიტიურისკენ. და ოკეი შემთხვევაში, ოკეი საქართველოს შემოყვანის შემთხვევაში, მე როგორც გამომცემელი დარწმუნებული ვარ, რომ ეს ნამდვილად შეცვლის ადამიანების ცხოვრებას უკეთესობისკენ, რადგან ცნობილი ადამიანების პირადი ცხოვრების დეტალების წაკითხვა ჟურნალის ფურცლებზე, ჩემი აზრით, ეს მარტო კარგი გასართობი არ არის, არამედ ეს არის ინსპირაციის და სერიოზული შთაგონების წყარო ბევრი ადამიანისთვის, ვისაც თავადაც სურს იყოს წარმატებული. ერთ-ერთი შთაგონების წყარო ოკეის ქართული მკითხველისთვის სავარაუდოდ გახდება ელენე გურჯიძე. ერთი შეხედვით დღეს უკვე წარმატებული ის ფორმულა რთული და საკმაოდ ხანგრძლივი ყოფილა. ისე მოხდა, რომ მამა ჩემს ჰქონდა ძალიან დიდი სურვილი, რომ წავსულიყავი, ესე იგი რუსეთიდან და მეცხოვრა და მეცეკვა რაღაც წესიერ ქვეყანაში და რაღაც ახალდაში და რაღაც ახალი მესწავლა და გააგზავნა ჩემი CV და ჩანაწერი, ესე იგი ინგლისშიც და რაღაც სხვადასხვა ქვეყნებში და ეს მახსოვს ერთი დღე, რაღაც მე კი ვთქვი, რომ ეხლა კარგი რა მამა, ამდენი მოცეკვავე არის მაინც, ამდენი ეხლა არ ვიცი რამდენი არსებობს. და სულ ყველა ეძებს მეთქი სამსახურს, ყველას უნდა კაი თეატრში მუშაობა, ცხოვრება კარგად და ეხლა ვის ეხლა უნდები მე. მაგრამ რაღაც გავიდა ერთი, მე მგონი თქვენ ახევარი თუ ორი და დამიძახა თავისთან და შემოვიდა და რაღაც ძალიან უცნაური ისეთი ის იყო. შამპანიური გახსნია და დაჯექია და რა მოხდა მე? დაჯექი. დამისხა შამპანიური და აიო კონტრაქტი მიიღე. ელენე გურჯიძე ნანუკა შოუს ობიექტივში ჯერ კიდევ 4 წლის წინ მოხდა. მას ამ ქალაქში მაშინაც ისწამდნენ როგორც ქართულ პრიმა ბალერინას. რა თქმა უნდა რთული იყო, არ იყო ადვილი, ხა ჩამოვედი მარტო ჯერ ესეთ ცხოვრებას არ ვიცნობდი, ენა არ ვიცოდი, არაფერი, რაღაც თან ხა ნუ თავიდან დაწყება. თან რო არ ახარ უკვე რა ვიცი 18 წლის და 20 წლის მაინც უფრო რთული არის, მაგრამ ძალიან ჩქარა შევაგუა საერთოდ. ისე სხვათა შორის რამოდენიმე თვის მე დავურეკე მამაჩემს და ვთქვი, რომ იცი რა, შენ მართალი იყავი მეთქი, რომ სწორე ხარ, მომწონს აქ და რაღაც ძალიან ჩქარა შევაგუა. ის ინგლისის ნაციონალურ ბალეტს უკვე წლებია წარმოადგენს. ქართული პრიმა ყველაზე ჰაეროვან პროფესიაში 12 წელია იღებს აპლოდისმენტებს. ეხლა მის ცხოვრებაში ყველაზე ჰაეროვანი ეტაპია.
მაშინ როდესაც ყველაფერი შენს ირგვლივ გულისცემის გარდა უბრალოდ ისვენებს. კახა, მაშინზე უბრალოდ საინტერესოა, რომ ესე ორი ქართველი შეხვდით აქ ლონდონში, ამთან ამდენი ხნის წასულები მეც ძალიან დიდი ხნის და კახაც და გავეცანით აქ ერთ საღამოზე. მე რა თქმა უნდა მთხოვს ელენეო, შეგიძლია იცეკო, ну მე მითხარი, რა თქმა უნდა, შემიძლია მიცეკო, სხვა რა ვიცი, ცეკვა მარტო. და ცეკვადი მომაკდა მგეც და კახა მითხრა მეორეო, რომ რო შემხედავ, ძალიან მოეწონა, რომ აი ესეთი ბალერინა ვარო, მაგრამ ესეთი გაჩხიკული არა ვარო, აი ხო მომკდებიო ესე. და თავიცი, აი ესე გამიცანი და მე ყველაფერი მოხდა ძალიან ჩქარა. რაღაც კი შეგვიყვარდა ერთმანეთი, აი მას უძახო კახას თვალები დღესაც. ეს რაღაც გამოსახულება მაქვს. დაიწყო მუშაობა მეორე უნივერსიტეტის მერე CNN-ში და დაიწყო და ეხლა გაგრძელდა და ეხლა მუშაობს დისნეიში. დიდი ადამიანია და ბევრს მიაღწია თავის შრომა. ელენე გურჯიძის ფოტოსესია ლონდონში ქართულ რესტორან მარანში შედგა. აქაურობა უფრო მეტად გავს მუზეუმს ქართული ტრადიციებისა და ხასიათის ნაზავით. თამარ კვესიტაძემ ექსკლუზიურად შექმნა ამ რესტორნისთვის დიზაინის და ინტერიერიც. ხოდი იმიტომ რომ აქ შესულ ყველა სტუმარს მის ქვეყანაზე კიდევ უფრო მეტი შთაბეჭდილება შეექმნას ვიდრე გემბეელი ხინკალია. Let me see what spring is like on Jupiter and Mars. In other words, hold my hand. ექსკლუზივებით ცნობილი ჟურნალის ყველაზე კითხვადი გვერდია, იქ სადაც ყველაზე მეტი პაპარაცების ფოტოებია განლაგებული. ყველაზე საინტერესო ინფორმაციები ცნობილი ადამიანების ჩაცმის შესახებ, ვინსაც და რამდენად იცოს. ჟურნალ ოკეიში სამუშაო დრო 9 საათში ეტევა. ჟურნალისტი არის ადამიანი, რომელსაც რედაქციაში ინფორმაციები მიაქვს, სტატიას წერს, დიზაინს აკეთებს, ფოტოს პოულობს და თითქმის უკვე გამზადებულს რედაქტორს უგზავნის. ფიქრობ, ჟურნალ ოკეის მთავარი კონტექსტი ექსკლუზიური ახალი ამბები და ინტერვიუებია. ძალიან ხშირად მსახიობები სხვადასხვა ოფიციალურ ღონისძიებებს სტუმრობენ. მათ მოსწონთ, რომ იწვევენ და ამით ბედნიერები არიან. თუმცა არის ფოტოები, რომლებსაც ისინი არადასტურებენ და არ სურთ, რომ ფოტოები გადაუღონ. ექსკლუზივი, რომელიც უკვე მოიპოვა ჟურნალმა, უგო ტეილორია. ინგლისში ცნობილი, სერიალის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი მსახიობი. აღმოჩნდა, რომ მისი ძირი საქართველოდან მოდის. სწორედ ამ ჟურნალიდან გავიგებთ, რომ ინგლისელი პოპულარული მსახიობის ბებია ქართველი იყო. ჩემი ოჯახი ორად არის გაყოფილი. განსხვავებული მემკვიდრეობა მაქვს. მამის მხარე ძალიან ტრადიციული ბრიტანულია, რომელიც მწვანე ბორცვიანი ადგილიდან მოდის. როგორც გავიგე, დედა რუსული წარმოშობისაა. გენეალოგიიდან როგორც შევიტყვე, ქართველია. ყველაზე საინტერესო ის არის, რომ ჩემი ოჯახი უკავშირდება კირილ თუმანოვის სახელს, რომელიც დიდ ბიძად გვეკუთვნის. ის მოგზაურობდა და მუშაობდა როგორც კავკასიის სპეციალისტი ჯორჯტაუნსა და სტენფორდში. ძალიან საინტერესო ადამიანი იყო. მან მართლმადიდებლობის შემდეგ კათოლიკობა მიიღო. ფიქრობ, ძალიან საინტერესო მემკვიდრეობა მერგო, რომლითაც უნდა ვიამაყო. დედა ჩემი და ბებია ჩემი ხშირად მეუბნებოდნენ, ქართველი ხარო. ამას მუდმივად შემახსენებდნენ ხოლმე. ამიტომ მეც ეს სულ მახსოვს. უკაცნობილია, ვინ იქნება ოკეის ქართული რედაქტორი. იმიტომ რომ ეს არის ოკეის ფრენჩაიზი, ესე ვთქვა, წარმომადგენლობა ჩვენ საქართველოში, აგრეთვე ქართული ოკეიც იქნება განსხვავებული თავისი ექსკლუზიური ინტერვიუებით და თავის ექსკლუზიური ფოტო გადაღებებით, რომელიც ვთქვა შეიძლება იქნება რომ სხვა ჟურნალებში ნახო. აქედა გამომდინარე ჩვენ შევინარჩუნებთ ამ სტილს და აქ იქნება როგორც ქართველების ექსკლუზიური ინტერვიუები, აგრეთვე უცხოელი ცნობილი ადამიანების ექსკლუზივები, ცნობილი ადამიანების ფოტო მასალები, თუ როგორ ცხოვრობენ, საცხოვრობენ და უფრო აი ესე ოჯახზე ორიენტირებული ფოტოსესიები. ფასი რამდენ ხანში ერთხელ გამოვიდა, როდიდან დაელოდეს კითხვალი? ფასი იქნება ძალიან იაფი, დაახლოებით 2 ლარი. გამოვა თვეში ერთხელ და გაიყიდება თელ საქართველოში. აქედა გამომდინარე, ივლისის შუარიცხვებში უკვე შეგვიძლია ჩვენ წავიკითხოთ ქართველებმა პირველი ოკეი ჟურნალი ქართულ ენაზე.